შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა განაცხადა, რომ ის ბირთვული არსენალის გაზრდას გეგმავს. ეს განცხადება ტრამპმა სააგენტო როიტერთან ინტერვიუში გააკეთა. Президентის თქმით, მას სურს შეერთებული შტატების უპირატესობა ბირთვული შეიარაღების სფეროში მეგობარ ქვეყნებსაც კი დაუმტკიცოს. Ეს შესანიშნავი იქნებოდა, ეს ოცნებაა, ბირთვული იარაღი არავის ჰქონდეს, მაგრამ რა კი ის უკვე არსებობს, ჩვენ გვსურს ამ სფეროში პირველები ვიყოთ. დონალდ ტრამპი ჯერ კიდევ ინაუგურაციამდე აცხადებდა, რომ ქვეყნის ბირთვული არსენალის მნიშვნელოვნად გაზრდის მომხრე იყო. მას არაერთხელ უთქვამს, რომ ამერიკამ ბირთვული შეიარაღება იქამდე უნდა გაზარდოს, სანამ მსოფლიო საღადარ შეაფასებს ამ ტიპის იარაღის ძალას და შესაძლებლობას. როიტერთან ინტერვიუში დონალდ ტრამპმა რუსეთთან გაფორმებულ სტრატეგიული ბირთვული შეიარაღების, შეზღუდვის და შემცირების ხელშეკრულებას ცალმხრივი გარიგება უწოდა და განაცხადა, რომ თეთრი სახლი ამიერიდან კარგი შეთანხმებების დადებას დაიწყებს. ამჟამად მოქმედი ხელშეკრულებით, რომელიც 2011 წელს გაფორმდა, შეერთებულმა შტატებმა და რუსეთმა 2018 წლისთვის თავიანთი ბირთვული ქობინების რაოდენობა 1550 ერთეულამდე უნდა შეამცირონ. ბალისტიკური რაკეტების რაოდენობა წყალქვეშა ნავებსა და მძიმე ბომბდამშენებზე 700 ერთეულამდე. დონალდ ტრამპი მიიჩნევს, რომ ეს შეთანხმება რუსეთს უფრო მეტად აწყობს, ვიდრე შეერთებულ შტატებს. ინტერვიუში ტრამპმა აღნიშნა, რომ ვლადიმირ პუტინთან შეხვედრის დროს აუცილებლად შეეხება ბირთვული შეიარაღების საკითხს, თუმცა პრეზიდენტმა ისიც დაადასტურა, რომ ამ დროისთვის მას რუსეთის ლიდერთან შეხვედრა დაგეგმილი არ აქვს.